სფეროში მუშაობას ეწყებს მეცხრე საინფორმაციო სამსახური, ეს არის ახალი 12-ზე სოფო ჭარბეთაძესთან ერთად გამარჯობათ. ავღანეთში დაღუპულ ქართველ სამხედროს ხელვაჩაურის რაიონის სოფელ თხილნარში დღეს დაკრძალავენ მისი ცხედარი საქართველოში კვირას გამთენი ისევ ჩამოასვენეს. 23 წლის აპრილი მინდია აბაშიძემ სოფლის ყველაზე ცხელ წერტილში ჰელმანდის პროვინციაში სამშვიდობო მისიის დროს საბრძოლო ამოცანის შესრულებას ემსხვერპლა. Abashidze საქართველოში შეერაღებულ ძალებში 2008 წლის 4 აგვისტოდან მსახურობდა ავღანეთში კი პირველად 2010 წელს დაემგზავრა იყო სახმელეთო ჯარების მესამე ქვეითი ბრიგადის 32-ე მსუბუქი ქვეითი ბატალიონის საცეცხლი ჯგუფის მეთაური. ის ხელწერტილში დაღუპული უკვე მე-18 ქართველი სამხედროა დაღუპულის ოჯახს სამძიმარი გამოუცხადა საქართველოს პრეზიდენტმა თავდაცვის მინისტრობის კანდიდატი ირაკლი ალასანელი ხელვაჩაურში ჩავიდა და ოჯახს პირადად მიუსამძიბრა. საქართველოს აღებულ კურსს არ შეიცვლის ქვეყანა ავღანეთის სამშვიდობო მისიაში მონაწილეობას განაგრძობს და ავღანეთიდან ქართული კონტინენტის გამოსვლა მხოლოდ 2014 წლიდან სამშვიდობო მისიის დასრულების შემდეგ დაიწყება. თავდაცვის მინისტრობის კანდიდატის შეფასებით მისიაში მონაწილეობა ის ტვირთი და ვალდებულებაა, რაც საქართველოს საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის აიღო. ეს განცხადება ირაკლი ალასანიამ გუშინ დაღუპული კაპრალის სამძიმარზე ხელვაჩაურის რაიონში გააკეთა. Ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ეს არის ჩვენი სახელმწიფოს ვალდებულება, ეს არის ის ტვირთი, რაც საქართველოს საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის აიღო და ეს არის ომი. Ჩვენ ომში ვართ, საომარ მოქმედებებში ვართ, ამიტომაც ესეთი ტრაგედიასგან დაზღვეული არც ერთი არა ვართ. გაგრძელდება ეს მისია, ვიდრე არ დასრულდება ჩვენი მისია. თქვენ იცით, რომ 2014 წლისთვის იწყება და იგეგმება პრაქტიკულად გამოსვლა საერთაშორისო ძალების ავღანეთიდან. სწორედ მას მერე ჩვენ დავიწყებთ უკვე ზრუნვას ჩვენი ბიჭების სამშობლოში დაბრუნებაზე. ნატოს მთავარი მესიჯი საქართველოს ნატო საქართველოსთან მუშაობას გააგრძელებს და ქვეყანა ნატოს წევრი გახდება ხელისუფლების შეცვლის შემდეგ საქართველოს კიდევ ერთი მაღალი რანგის მოხელე ეწვია. გვიან ღამით თბილისში ჩამოვიდა ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ჯეიმს აპატურაის დაგეგმილი აქვს შეხვედრები მოქმედი და არჩეული ხელისუფლების წარმომადგენლებთან. ის ისტორიულს უწოდებს ქვეყანაში ხელისუფლების დემოკრატიული გზით გადაცემას და ამბობს, რომ საქართველოს მსოფლიოს ახალგაზრდა და დემოკრატიებს მაგალითი უჩვენა მსურს მოვისმინო ორივე გუნდის გეგმები. ჩემი მთავარი გზავნილი კი იქნება, რომ ნატო საქართველოსთან მუშაობას გააგრძელებს. ალიანსი ბუქარესტის სამიტის გადაწყვეტილების ერთგული რჩება, რომლის მიხედვით საქართველო ნატოს წევრი გახდება. ჩვენ ასევე ვაგრძელებთ საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მხარდაჭერას. ამჟამად ქვეყანაში მთავრობის ცვლილების პროცესია, ძველი მთავრობა ოპოზიციაში გადადის და ეს ხდება კანონის ფარგლებში და ურთიერთპატივისცემის საფუძველზე. მოვლენებს ყველა ყურადღებით ადევნებს თვალს, რათა დარწმუნდნენ, რომ პროცესი ისეთივე წარმატებით გრძელდება, როგორც აქამდე იყო, აღნიშნავს ჯეიმს აპატურაი. და საქართველოს კიდევ ორი მაღალი რანგის მოხელე ეწვია ევროკომისარი გაფართოებისა და ევროპული სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში სტეფან ფულე და ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის კოორდინატორის მოადგილე ჰელგა შმიდტი თბილისში დღეს ჩამოვიდნენ. როგორც ევროკავშირის უმაღლესმა კომისარმა კეთრინ ეშტონმა ევროკავშირის საგარეო საქმეთა საბჭოს ყოველთვიურ კონსილიუმზე განაცხადა, სტეფან ფულე და ჰელგა შმიდტი მისი სახელით შეხვედრებს გამართავენ ადგილობრივ პოლიტიკურ ლიდერებთან. სამუშაო ვიზიტის სხვა დეტალები და შეხვედრების კონკრეტული განრიგი ჯერჯერობით უცნობია. დღის მეორე ნახევარში Stefan Fule press briefings needs to get more flesh on the bones. Bones are all is the most important challenge of all. ჩამორთმეული ქონების დაბრუნების თემა დღითი დღე უფრო აქტუალური ხდება. გუშინ ბიზნესმენმა და ტელეკომპანია რუსთავიორის ყოფილმა მფლობელმა ქიბარ ხალვაშმა კომპანიის თანამშრომლებს მეცხრე არხის საშუალებით მიმართა. ნუ შეგეშინდებათ, ნუ ემსახურებით წყვილს და უბრუნდით ჟურნალისტური ეთიკის ჩარჩოებს, თუნდაც ეს სამსახურის დატოვების ფასად დაგიჯდეთ, აცხადებს ხალვაში. იგი რუსთავიორელებს პირდება, რომ უმუშევრად დარჩენის შემთხვევაში მათ კომპენსაციას გადაუხდის. რაც შეეხება ჩამორთმეულ ქონებას, საუბარია კომპანიების არტი პრიზა ინტერნეშნალ ბილდინგ კომპანია და ლივოგრუპის კუთვნილ ქონებაზე. აღსანიშნავია, რომ ამ ეტაპზე ამ კომპანიების განცხადებები იხილება ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ. არბიტრაჟში შედიოდა 4 კომპანია. ეს არ არის ცოცხალი ორგანიზმი, რომელსაც ციხეში შეაგდებ, დააპატიმრებ, აწვალებ, ან კიდევ მოკლავ და დამართავ, რაც ხელისუფლებამ ზოგიერთებს გაუკეთა. ის ვთქვათ, ჩემთვის ის ცოცხალი ორგანიზმი იყო, მაგრამ ეს განსხვავდება ადამიანისგან, იმიტომ რომ ამის გაცოცხლება შეიძლება. და მოხდება არტი რემეიკი, მეორე. ამას ვერ პირობას ვდებ, რომ ის იქნება საქართველოს ერთ-ერთი მოწინავე კომპანია. ერთჩემი გამოცდილება ჩავდებ უკან იმისთვის, რომ ის აღვადგინოთ და ისევ ისეთ მოწინავე რიგებში იყოს. ეს ჩემი ცხოვრების ოცნებაა ნამდვილი. ჭიათურაში კი მაღაროულების არც ერძელდება მაღაროულები ხელფასების მომატებასა სამუშაო პირობების დაუმჯობესებას ითხოვენ რა ვითარება ახლა ამ ქალაქში ამას მერიან გორგოძისთან შევიტყობთ ის პირდაპირ ეთერში გვერდობა მერიან დისმათ ჩვენ ბოდისუხდით ტექნიკური ხარვეზისთვის მერიანს ოდნავ მოგვიანებით დაუკავშირდებით შენობასთან სუვრა დისმეთ პირდაპირ ეთერში ხარ დიახ, ჭიათურაში Georgian Manganese's შენობასთან სულ რამდენიმე წუთის წინ მოვიდა თინა ხიდაშელი, როგორც ცნობილია, თინა ხიდაშელი შეხვდება მაღაროელებს, გაეცნობა მათ პრობლემებს და შემდეგ ამ პრობლემების მოსაგვარებლად Georgian Manganese's წარმომადგენლებთან ეკნება მას შეხვედრა. თქვენ კაცი შეგიძლიათ ახლა ნახოთ, აი ამ წუთებში მიმდინარეობს თინა ხიდაშელისა და მაღაროში დასაქმებული ადამიანების შეხვედრა. რაც შეეხება თავად აქციას, ჭიათურელი მაღაროელები Georgian Manganese's შენობასთან დღეს დილიდან შეიკრიბნენ, მან დილიდან განაახლეს სწორედ აქცია უკვე მეოთხე დღეა მაღაროელები მართავენ საპროტესტო აქციებს მათი მთავარი მოთხოვნა სამუშაო პირობების გაუმჯობესება და ხელფასების ზრდა მეცხრე ხის მაყურებელმა იცის რომ რამდენიმე დღის წინ Georgian Manganese's წარმომადგენლები შეხვდნენ მაღაროელებს და ხელფასების 10%-იანი მომატება შეთავაზეს თუმცა მაღაროელები ამ წინადადებას არ დათანხმდნენ რადგან ისინი ამბობენ რომ მათი მაქსიმალური ხელფასი 300-400-ლას არ ცდება და შესაბამისად 10%-იანი ზრდა მათ მნიშვნელოვან შეღავას არ მიცემს გარდა აქ მიმდინარე აქციისა უნდა ითქვას რომ ასევე პარალელურად ჭიათურელი მაღაროელები ერთ-ერთ მაღაროში მართავენ მჯდომარი აქციას მათი მოთხოვნები იქაც უცვლელია იგივეა და ისინი ამბობენ რომ თუ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება უახლო ეს დღეებში ისინი მაშინ შიმშილობას დაიწყებენ ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ ეთერში მოვისმინოთ აქციის მონაწილეების მიერ გაკეთებული დღევანდელი კომენტარები რა უფლებით შეისყიდა ლოზისკიმ ჩვენი კუთვნილი ქონება რომელიც ეკუთვნოდა ჭიათურ მანგანუმს რა უფლებით გააკოტრეს ეს კაცი შემოვიდა ლიცენზიით მეც არ უნდა ყოფილიყო მესაკუთრე ყველაფერია გაყალბებული გასაიდუმლოებული რომ შეისყიდა ეს ქონება ლოზისკიმ რა უფლებით ჯერ ესეთი ჭიათურ მანგანუმის საწავიდა ეს პური რეკულტივაცია გაკეთებული არ არის მუშებს არ შეხებია არაფერი არ გააკეთებია ჭიათურის ბიუჯეტში უნდა შეეტანა 30 მილიონი გვანა Sad არის ის 30 მილიონი. Დღეს რო გაკო გურჯიძე ითხოვს იმას რომ მე ზარალი მომახენა ამ გაბიცვამო და ის ფული უნდა ავინაზღაურო. Სათომ არ გვინაზღაუროს თვითონ ჭიათურას 30 მილიონს. საკითხავია. გავაგრძელებთ იმ მუშაობას რომელიც თქვენ სასიკეთოთ იქნება და ხალხის ხარეს არის ყველა. ახალი ხელისუფლებას ხალხის ხარეს არის. დიახ, მე შეგახსენებთ რომ სულ რამდენიმე წუთის წინ Georgian Manganese's შენობასთან მოვიდა თინა ხიდაშელი, აი ამ წამში მიმდინარეობს შეხვედრა თინა ხიდაშელისა მაღაროელებთან. სავარაუდოა რომ თინა ხიდაშელი ასევე ცოტა ხანში შეხვდება Georgian Manganese's წარმომადგენლებსაც. ჩვენ დეტალების შესახებ უახლო ეს გამოშვებაში მოგაცვით ინფორმაციას. დიდი მადლობა მერიან გორგოძე საუბრობდა ჭიათურიდან პირდაპირ ეთერში. ცვლილებები საქართველოს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის დებულებაში პრეზიდენტისა და მისი ოჯახის წევრების უსაფრთხოების უზრუნველყოფის ღონისძიებები ძლიერდება. Შესაბამისად, ოპერატიულ უზრუნველყოფას მათ მუდმივ და დროებით სამუშაო და საცხოვრებელ ადგილებზე, ასევე გადაადგილების მარშრუტებსა და მონახულების ობიექტებზე ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებს პრეზიდენტის, მისი ოჯახის წევრებისა და შესაბამისი ობიექტების მიმართ შესაძლო მართლსაწინააღმდეგო ქმედებების პროფილაქტიკის ადრეულ ეტაპზე გამოვლენისა და დროული რეაგირების მიზნით ოპერატიული დეპარტამენტი განახორციელებს. მისი კომპეტენცია ხდება დეპარტამენტში შესული ოპერატიული ინფორმაციის ანალიზი და სისტემატიზაცია ოპერატიული ვითარების პროგნოზირება. Დაცვითი ღონისძიებების უზრუნველსაყოფად საჭირო სხვა ოპერატიულ ღონისძიებათა განხორციელება. Ამასთან უფლებამოსილებები უფართავდება ოპერატიულ ტექნიკურ დეპარტამენტსაც. Ბევრი მოდის ხელისუფლებაში, მაგრამ წასვლა ავიწყდება, ვის გულისხმობდა საქართველოს პრეზიდენტი ევროპის სახალხო პარტიის კონგრესზე სიტყვით გამოსვლისას. Ჩვენ გადავდით პირველი ნაბიჯი და ამის დასარძელებლად თქვენ გვჭირდებით მიმართავს კონგრესის მონაწილეებს პრეზიდენტი. Რამდენიმე დღეში საქართველოს ახალი საპარლამენტო უმრავლესობა ეყოლება და სხვა პოლიტიკური ძალა განაგებს ქვეყნის აღმასრულებელ ხელისუფლებას. ეს ბუნებრივი პროცესია ამ დარბაზში მყოფი დელეგატებისთვის, მაგრამ არა ჩვენი რეგიონის და ჩემი ქვეყნისთვის. დემოკრატიის კუთხით გადავდით მნიშვნელოვანი ნაბიჯები, მაგრამ ვერ ვიტყვით რომ ბოლო და დემოკრატიულები ვართ მანამ სანამ შემდეგი არჩევნები არ ჩატარდება სანამ ორჯერ მაინც არ შეიცვლება ძალაუფლება განაცხადა პრეზიდენტმა democratic and european state please give a warm welcome to Mikheil Saakashvili of course we have preferred to would have preferred the outcome of elections to be slightly different. But ჩვენ ვირჩევდით რომ არჩევნების შედეგები ოდნავ განსხვავებული ყოფილიყო, მაგრამ ადამიანები რომლებიც მიზნად დემოკრატიის შენებას ისახავენ, მზად უნდა იყვნენ ერთ დღეს წარმატებას მიაღწიონ. მეორე დღეს წარუმატებლობას შეეგუონ, შემდეგ კი ისევ წარმატება იზეიმონ. ჩვენ ესე სამ მსგავსი რამ განვიცადეთ. Წარმატების მაჩვენებელია ის ფაქტი, რომ საქართველოს მთავრობის პოლიტიკური ორიენტაცია და ჩვენი ქვეყნის მომავალი წდება თავისუფალი და გამჭირვალე არჩევნების გზით და არა ძალადობით. Ამერიკის საგარეო პოლიტიკის ძირითადი მიმართულება დემოკრატიის ხელშეწყობა ამ თვალსაზრისით საქართველო ჩვენთვის მნიშვნელოვანი ქვეყანა აცხადებს ყოფილი კონგრესმენი და მეცხრე არხის საერთაშორისო საბჭოს ერთ-ერთი წევრი ლი ჰამილტონი. თავის დროზე ჰამილტონი ვუდრო ვილსონის ცენტრის პრეზიდენტი და 11 სექტემბრის ტერაქტების შემსწავლელი კომისიის თანათავმჯდომარე იყო. ამჟამად იგი ინდიანის უნივერსიტეტში კონგრესის ცენტრს ხელმძღვანელობს. მეცხრე არხის ვაშინგტონის ბიუროსთვის მიცემულ ინტერვიუში ლი ჰამილტონმა დამოუკიდებელი მედიის მნიშვნელობას კიდევ ერთხელ დაუსვა ხაზი. Yes. Institutions that support democracy. საქართველოს დემოკრატიისკენ ისწრაფვის დემოკრატია კი დამოუკიდებელი მედიის გარეშე არ არსებობს. ამ უმნიშვნელოვანი საქმეში ჩემი წვლილი მეც მინდოდა შემეტანად, ამიტომაც გავხდი მეცხრე არხის საერთაშორისო საბჭოს წევრი. ტელეკომპანია მეცხრე არხი ჩემთვის მიუკერძოებელი, ობიექტური და თავისუფალი მედიას აშუალება. ხალხის ნდობის მოსაპოვებლად ამ გზას არასდროს უნდა გადაუხვიოთ. თქვენს მაყურებელს მუდამ სიმართლე უთხარით და დაბალანსებული ინფორმაცია მიაწოდეთ. იყავით თვითკრიტიკულნი და ხშირად კითხეთ თავს. Პირნათლად ვასრულებ ჩემს მოვალეობას. Გადავცემ სრულყოფილ და ობიექტურ ინფორმაციას. Კარგი ჟურნალისტი ცნობის მოყვარე და ხელისუფლებისადმი სკეპტიკურად განწყობილი უნდა იყოს. Უნდა აინტერესებდეს არა მხოლოდ ის თუ რა ხდება ქვეყანაში, არამედ რატომ ხდება. მედიისა და ხელისუფლების ურთიერთობა საკმაოდ დელიკატური თემაა. რეპორტიორებს მთავრობისგან ინფორმაციის მიღება სურს და ხელისუფლება ჟურნალისტებზე დამოკიდებული ხდება. Ამდენად თქვენი ვალია ცივილიზებულნი, თავაზიანი, მაგრამ ამავე დროს შეუპოვრები და პრინციპულები იყოთ. Ყოველთვის უნდა გადაამოწმოთ თანამდებობის პირებისგან მიღებული ინფორმაცია. Მინდა მეცხრე არხის ხელმძღვანელობასა და ჟურნალისტებს მივმართო. არასდროს დაკარგოთ ობიექტურობა. Თქვით მხოლოდ სიმართლე და გადაეცით ზუსტი, ფაქტებით გამყარებული ინფორმაცია. დიდი მისია გაკისრიათ თქვენი ქვეყნის დემოკრატიის განვითარებაში. Parliament პირველი ხდომის დასამართად ემზადება უკვე ცნობილია რომ ახალი მოწვევის პარლამენტი მომავალი კვირის სხვა დღეებშიც ემუშავებს კვირას მერვე მოწვევის პარლამენტის პირველ ხდომაზე ცნობენ პარლამენტარების უფლებამოსილებას რის შემდეგაც საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარისა და ვიცე-სპიკერების არჩევა მოხდება იმავე დღეს აირჩევენ კომიტეტების თავმჯდომარეებს და დასახელდებიან ფრაქციები ხდომები კიდევ 2 ან 3 დღის განმავლობაში ჩატარდება რაც შეეხება კანონპროექტების მომზადებას და მის დახელვას ეს უკვე სხვა პროცედურაა და ჯერ ამას კომიტეტებში გავლა და პირველი მოსმენისთვის მომზადება სჭირდება მათი განხილვა კი მომდევნო სასესიო კვირას მოხდება. Შეგახსენებთ მერვე მოწვევის პარლამენტის პირველი ხდომა კვირას დღის პირველ საათზეა დანიშნული. თბილისის განვითარების ფონდს ახალი ხელმძღვანელი ყავს დავით ავალიანი ფონდის ხელმძღვანელად თბილისის ვიცე-მერმა თანამშრომლებს დღეს წარუდგინა. ავალიანის თქმით ფონდი მუშაობას ჩვეულ რეჟიმში გააგრძელებს და ვადაში დასრულდება ის პროექტები რომლებიც დედაქალაქის განვითარებისთვის ხორციელდება მისივე თქმით ჩვეულ რეჟიმში განაგრძობენ მუშაობას თანამშრომლებიც ფონდის ახალი ხელმძღვანელის განმარტებით შესრულდება ყველა ის დაგეგმილი პროექტიც რომლებიც თბილისის უბნების რეაბილიტაციას ეხება ყველა ის მუშაობა რომელიც დაწყებული ჰქონდა ფონდს გააგრძელდება ჩვეული რეჟიმით ყველა პროექტი რომელიც დაწყებული აქვს დასრულდება და პირიქით ვთვლი რომ ფონდის მუშაობა იყო ძალიან კარგი და უნდა გაგრძელდეს იმიტომ რომ ქალაქი რო არის ლამაზი ერთ-ერთი ფონდის დამსახურებას არის მათ შორის. Დაგვიკვირდნენ რომ ფონდის ყველა თანამშრომელს გააგრძელდება ხელშეკრულებები და ფონდი გააგრძელებს ჩვეულ რეჟიმში მუშაობას რაზეც ნამდვილად თანახმა არის ყველა თანამშრომელი და სიამოვნებით გავაგრძელებთ ჩვენ საქმიანობას. საქართველოში ემიგრანტები ბრუნდებიან გიორგი ლაფანაშვილი და ზაურბურგენიძე ბრუსელიდან ჩამოვიდნენ. Ისინი ამბობენ, რომ ქვეყანაში პოზიტიური განწყობით დაბრუნდნენ, რადგან იმედია აქვს, რომ ახალი ხელისუფლება მათ და მის სათანადო ყურადღებას გამოიჩენს. Ისინი ასევე აცხადებენ, რომ საქართველოში მალე ქართველი ემიგრანტების უმეტესობა დაბრუნდება. Ემიგრანტების სპეციალური ფონდის შექმნასაც გეგმავენ, რომელიც მათი განმარტებით ემიგრაციაში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს სამშობლოში დაბრუნებაში დაეხმარება. ჩვენ დაბრუნდით იმედიან ძალადობისაგან თავისუფალ სამშობლოში ამ დღეს ველოდი 5 წელი და 6 თვე მე მანამ არ მქონდა უფლება და საშუალება მოსულიყავი სააკაშვილის ხელისუფლების დროს დაბრუნებულიყავი ამ ქვეყანაში ეხლა ქვეყანა თავისუფალია მისი რეჟიმისაგან ძალიან ემოციური საღამოა დაუბრუნდით ჩვენს დედა სამშობლოში 8 წლის მერე პირველად დაუბრუნდით ჩემს სამშობლოში ჩემს ქვეყანაში დაუბრუნდი ერთადერთი იმედით რომ უშიშრად ვიცხოვრებ ამ ქვეყანაში და შემეძლება იმ ჩემი პროექტების განხორციელება, რაც ჩაფიქრებული ვარ და ვიქნები ჩვეულებრივი მოქალაქე ჩემი ქვეყნის. იმის გამო რომ აქ ისეთი რეჟიმი იყო, რომ მას მოუწია ამ ქვეყნიდან წასვლა, ძალიან გულდაწყვეტილები ვიყავით და ძალიან ბედნიერები ვართ, რომ 1 ოქტომბერმა ეს შანსი გააჩინა, რომ ესეთი ადამიანები თავის ქვეყანას დაუბრუნდეს. Studio Objectives Hamzoneli, Irmaina Shuli dress as Rodobas, Patim Rebis, Amabis, Amsaholit, Adrabis, Irglu, Ahal, Det, Aleps, Dats, Nob Shedaks, and Nobilit, Adrabirom, Elitatolos, Siheb, Shipatimartat, Amabisada, Arada Menuri, Mokrobis, part of Sasahas, Ramdanimet, where it's in Inashulma, Bruseli, and Rautella, Mastis, Adrabits, Hopel, Matanam, Shobal, Vladimir, Betukat, Zemiat, Oda, Inashulis, Press Conference, or Saadzia, Target Million. Shavdabul Giorgi Toduas Day Ramdeni Medred Dahmare Basit Hospati Mari Merks Isolator Sheikh the Sashal Stones Biro Bepshio Jahistans had a bitmas tuberculosis some Zimeda the Bully Ojas Sam Harauli Sahel Bisamedicino expert is task now from this Mihadit Patemis Opna Dahor Sashi Arshades Leba. Toduas Day in a Zashonia Ramdeni Medrea it host Shavdabulis Dadawanas Anonit Ratualis in a Bulgaria that's a Sebulabashi. Ojahma Dahmare Bistonitz Erelo Bitrogos Sashal of Sulabis Department as a Sam Ministros Nimatum Sandro. The Arab Shahmianebia. ასეთი მძიმე ავადმყოფი მე ვეცადე აბსოლუტურად ყველაფერი გამეკეთებინა და აქედან გამომდინარე კიდევ სამხარაულის ექსპერტიზა ჩაუტარე მარტო იმის გულისთვის ვიფიქრე რომ ეს იმ მაინც გამომადგება რომ დახურულ ზონაში არ იყოს შეყვანილი და თხოვლობ მის კანონით დაშვებულ რომელიმე ღია დაწესებულებაში გადაყვანას ვერ მივახცი ბათუმში ბარცხანის დასახლებაში მილების დაზიანების შედეგად ნავთობმა ამოხეთრა ამის გამო კაზინეთის ქუჩაზე მცხოვრები მიმოზა ცხომელიძის სახლი დაეზო ნავთობით არ დაჟღანთილი. დაზარალებული ამბობს რომ ღამით საშინელი გაზის სუნი იწვა 6 საათის განმავლობაში არანაირი ღონისძიება არ დატარებულა ამის გამო სახლი და ბაღი სულ ნავთობითაა დატბორილი. ცხომელიძის თქმით 10 მეტრიანი ჭავლი ურტყამდა სახლს მძინარე ბავშვებს კი ნავთობის შხეფები ესხმეოდა. ბარცხანის დასახლებაში ბათუმის ნავთობტერმინალის მილების დაზიანების შედეგად გაჟონის პარტია რამდენჯერმე დაფიქსირდა თუმცა როგორც ცხოვრები ერთ-ერთი ოჯახი აღნიშნავს ყველაზე მეტად მილების დაზიანების შედეგად მოსახლეობა ამ შემთხვევის დროს დაზარალდა. ნავთობის მილი პორტამდე მიდის, საიდანაც დემზე იტვირთება ადგილზე მომუშავე სამაშველო ჯგუფების წარმომადგენლები კომენტარს არ აკეთებენ. გასკდა აქ მილი და მოდიოდა ნიაღვარი. აი ამ ეგრეთ წოდებულ ღელეში მოდიოდა ნიაღვარი, პირდაპირ მიდიოდა დიდი მდინარეს ზღვაში. ეს მოხდა 8 საათის წინ. 8 საათის შემდეგ შეტყობინებები აქვს მისული ყველა უცხებას, ვისაც ხელეწიფება ამის გაკეთება და მოწესრიგება, არანაირი რეაგირება არა. ეხლა შეიღვიძენ უფროსებმა, ეხლა მოვიდნენ, არც ერთი ხელმძღვანელი არ არის, არიან უბრალოდ მუშამო სამსახურები, რომლებიც აკეთებენ ლიკვიდაციას ამის. ნახეთ, იყო კახეთქი დაზიანებული იყო ტრუბა და იქიდან მოდიოდა ფანტანის დიდი ნაკადი ოჯახში შემომივიდა სახლში. ძალიან მომაყენა ძალიან დიდი ზარალი გამიკუჭა სახლი, ეზო, ხეხილი, ნარგავები ყველაფერი. Raudogrova Amdel Hospitalis Med Personal Sada Sakartvelos Medicinis Prokdavshiris President Choris ყველაფერი მას შემდეგ დაიწყო, როცა პროკდავშირის პრეზიდენტმა ჯონი ჯანაშიამ ჟურნალისტებს მიაწოდა ინფორმაცია, რომ მეთიმები კლინიკის ახალი მფლობელისთვის გადაცემას და კლინიკაში არსებულ გაუსაძლის პირობებს აპროტესტებდნენ. თუმცა მოგვიანებით დაერკვა, რომ მეთიმები კლინიკამდე მისასვლელი გზის ჩახერგვას აპროტესტებდნენ, სადაც მათი თქმით უკანონო მშენებლობა იგეგმება და ამის გამო პაციენტებს და კლინიკაში მომუშავე მედპერსონალს კლინიკამდე მისასვლელი გზა ფაქტობრივად აღარ ექნებათ. მოგვიანებით სამტელ ჰოსპიტალის აღმასრულებელი დირექტორი შეუერთდა და ჯანაში არასწორი ინფორმაციის გავრცელებაში დაადანაშაულა. ბევრმა ექიმმა დატოვა აქაურობა. ბევრმა წამყვანმა კლინიკამ დატოვა გაურკვევლობის გამო და იმის გამო თუ რა მოხდებოდა არავინ არ იცოდა. დღემდე მივიღეთ აი ესეთი ნანგრევები, სადაც ავადმყოფების დენადობა მკვეთრად შემცირდა, ექიმების ხელფასი მკვეთრად დავარდა და რა მოხდება ხვალდაზეკ არავინ არ იცის. ჯერჯერობით არავის არაფერი არ დაუმკვებია. დღემდე მოვედით ყველა თემი ჩვენი კოლექტივი, ხელფასებსაც დროულად გვაძლევენ და არაფერი პრობლემა არ აქვს. ვაპროტესტეთ. ჩვენი აზრით რაღაც უკანონო მშენებლობას, რომელიც სავანტყოფოს შემოსასვლელს გზას გვიხერგავს. არავითარი გაფიცვები აქ არ არის. ეს რთხვილი. აი რომელი ექიმი იფიცება მოგზაურს ვიდრე ექიმს არა გაფიცვისულობა. ეს არის საპროტესტო აქტი. საპროტესტო აქცია უნდა მოხდეს მაშინ, როდესაც ჩვენ მიმართავს სათანადო ორგანოებს და რაღაცა არ დაგვიჯერებთ. აფხაზეთში ტირთველი მიმდინარეობს, როგორც აფხაზეთის ტელევიზია უწყება, ამ დროისთვის მოსავლის 50%-ია მოკრეფილი წელს რთველი შარშანდელთან შედარებით გვიან დაიწყო. ყურძნის დიდ ნაწილს კომპანია აფხაზეთის წყლები და ღვინოები იბარებს. აფხაზეთში რთველის დასრულება ერთ კვირაში იდერმება დეპარტო რესპუბლიკაში ვენახი სულ 132 ჰექტარზეა გაშენებული. ცხინვალის რეგიონის მიმდებარე სოფელ ქვეშის 12 ოჯახს უკვე ორ კვირაზე მეტია ელექტროენერგია არ მიეწოდება. მოსახლეობის თქმით, აგვისტოსა და სექტემბერში ელექტროენერგიის დავალიანება 457 დოლარი მიუვიდათ, რაც მათივე განცხადებით დაულუფლავი მრიცხველებითაა გამოწვეული. ადგილობრივები ასევე ამბობენ, რომ მათ უბანზე დამონტაჟებული მრიცხველის დალუქვის თხოვნით ენერგოპრო ჯორჯიას არაერთხელ მიმართეს, თუმცა რეაგირება ამ დრომდე არ მომხდარა. ენერგოპრო ჯორჯიას შიდა ქართლის ოფისის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სპეციალისტის ბალახაშვილის განცხადებით, მრიცხველი ლაბორატორიულად მოწმებულია და 12 ოჯახს იმ დრომდე არ აღუდგება ელექტროენერგიის მიწოდება, ვიდრე ისინი დავალიანებას სრულად არ დაფარავენ. აბა ვინ გადიხდეს ახლა? ჩვენ შუქის გულისვინ ვიყავით დღესა და ორი თვეა გაისა გამართული არის. იმ თვეში იყო 10 დღე, ახლა 15 დღე. არა გვაქვს შუქი, პატარა ბავშვების პატრონი ვარ და გვჭირდება შუქი. ჩვენი ვართ სულად 12 კომლი და 12 კომლი ამდენს როგორ დაწვამს იმასა დავალიანებას. ჩვენი გენერატორი მე მგონი რომ ყველას ხედავთ რომ დალუქულია, ჩვენი არ არის დალუქული და ვინც ფულს აკრეფავს ხო ის შემოდის მაგალითად ყოველთვის აქედან ამოიწერს მას ენდობა რა ასეთ ღია იმას გენერატორსა. ჩვენი აზრით მრიცხელი არანაირად ზედმეტ ახალს არ დეს. თუმცა ჩვენ მოვილაპარაკეთ ამ საკითხზე და დღეს დილით ლაბორატორია იყო, ანუ ჩვენი აღდგული უკვე იყო მისული. მოსახლეობასთან ერთად შემოწდა მრიცხელი და დაიწერება დასკვნა მისი მდგომარეობის. ბათუმში ჭაჭის თავერი გაიხსნა. ჭაჭის თავერი ქალაქის მერმა ჯემალ ანანიძემ და აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ ლევან ვარშალომიძემ გახსნეს. კოშკს დაარსაკრავს 4 შადრევანი. თითოეულთან დამონტაჟებულია ჭაჭის ჩამოსასმელი, სადაც ჭაჭა სპეციალური სენსორული მოწყობილობის საშუალებით მოედინება. ჭაჭის კოშკის სიმაღლე მთლიანობაში 25 მეტრშია. დღეს მთავარი გუმბათი განთავსებულია 25 მეტრის სიმაღლეზე, ხოლო დანარჩენი 4 გუმბათი 5 მეტრის სიმაღლეზე. კოშკზე დამონტაჟებულია საათიც. ჭაჭის თავერის მშენებლობა ბათუმის მერიის ბიუჯეტიდან 810,055 დოლარის დაფინანსდა. ძალიან მნიშვნელოვანია აგრეთვე საკრუიზო ტურიზმისთვის, რადგან აქ განთავსდება ტურისტული საინფორმაციო ცენტრი, რომელიც მოემსახურება ტურისტებს და ფაქტიურად დამწყები წერტილი იქნება მათთვის ამ ქალაქში. როცა გაცხადდა რომ ანალოგიურ პროექტს ვაკეთებდით ქალაქში, ჩვენ არაერთი შეტყობინება მოგვივიდა პოსტსაბჭოური სივრციდან, რომ მოქალაქეები მზადიყვნენ ჩამოსულიყვნენ ანალოგიური პროექტი დაენახათ, მისი ფუნქციონირება დაენახათ და ეს გარკვეული კუთხით მიმზიდველია. პიონერ ფილმის ხელმძღვანელის გრიგოლ ჩიგურიძის საიუბილეო საღამო მოსწავლე ახალგაზრდობის საღამოში სასახლეში მისი დაბადებიდან 70, ხოლო სტუდია პიონერ ფილმში მისვლიდან 60 წელი აღინიშნა. მოსწავლეების მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე წარმოდგენილი იყო რეჟისორის მოღვაწეობის ამსახველი ფოტოები, ასევე უჩვენეს მასზე გადაღებული დოკუმენტური ფილმი. ბედნიერება რომ დღეს აქ ვარ. სასახლეში სადაც ფეხი ავიტკი, სადაც ამდენი დღე გავატარე და სადაც ამდენი კარგი ბავში გაიზარდა. დიდი მადლობა ყველას და მიხარია რომ ყველანი ერთად ვართ. 60 წელი მუშაობ სასახლეში. 60 წელი რაც სასახლეში დავდივარ, ჯერ ვიყავი მოსწავლე და შემდეგ მოსწავლე ახლა ვარ სტუდიის ხელმძღვანელი, რომელსაც ძალიან საამაყო სახელი ჰქვია პიონერი ფილმი. მე მინდა პირველ რიგში ბატონ გრიშა ჩიგურიძის იუბილეის 70 წლის გახდა განთქმული ლეგენდარული პიონერი ფილმის ხელმძღვანელი ბრძანდება და კეთილშობილესი ადამიანი და მისი შრომა ასეთივე კეთილშობილია, იმიტომ ამ ხელს გამავლობა 60 წელია პრაქტიკულად. დღეს არის გრიშას იუბილე და გვინდა და სიურპრიზი მოგვაწყა. დღეს მოვიწყეთ ჩვენ მას გამოფენა და იქნება ფილმების ჩვენება საღამოზე. დაკავშირშია რუსეთის ოპოზიციის ლიდერი დივით არდამაძესთან სერგეი უდალცოვის არდამოძიებულ კომიტეტში დაკითხვის შემდეგ ქალაქიდან დაუსწრებლობის პირობით გაათავისუფლეს. ოპოზიციის ლიდერის წინააღმდეგ საქმე მასობრივი არეულობის მოწყობის მცდელობის ბრალდებითაა აღძრული. ბრალდება ეფუძნება 5 ოქტომბერს NTV-ს ეთერში დასულ სკანდალურ ფილმს პროტესტის ანატომია 2, სადაც ფარულ ჩანაწერში სერგეი უდალცოვი დივით არდამაძესთან ერთად ხელისუფლების ძალისმიერი გზით შეცვლას განიხილავს. Sergei Udaltsovi საგამოძიებო კომიტეტის შენობიდან გვიან ღამით გაათავისუფლეს. მემარცხენე ფრონტის ლიდერს სამართალდამცველები მთელი დღის განმავლობაში ჰკითხავდნენ. მის გამოსვლა შენობასთან შეკრებილი ჟურნალისტები და ოპოზიციის მხარდამჭერები ელოდებოდნენ. ის რაც დღეს მოხდა, არის შურიზიება ბოლო თვეების განმავლობაში ჩვენი აქტიურობის გამო. იმიტომ რომ ვამბობთ სიმართლეს, არ გვეშინია ქურდებისა და თაღლითების კრიტიკის. ჩემს წინააღმდეგ წაყენებულ ყველა ბრალდებას კატეგორიულად უარყოფ. Ის რასაც მაბრალებენ რეალობას არ შეესაბამება და შეშლილი გონების წარმოსახვის გამოხატულებაა. Სურს კიდევ ერთხელ ხაზი გაუსვა იმას, რომ დასავლეთისა და საქართველოს სპეცსამსახურებთან კავშირი არ მაქვს, მაგრამ ფული და ინსტრუქციები არ მიმიღია. Იმის მიუხედავად, რომ ოპოზიციაში ვართ, ჩვენ მშვიდობიანი მეთოდების მომხრე ვართ და ძალადობასა და სისხლის ზღვას მხარს არ უჭერთ. Sergei Udaltsovi ომონის თანამშრომლებმა საგამოძიებო კომიტეტში დაკითხვაზე გუშინ დილით წაიყვანეს. მისი სახლში კი ჩხრეკა ჩაატარეს. 48 საათით დააპატიმრეს მისი თანაშემწე კონსტანტინ ლებედიც. სამართალდამცველებმა მისი სახლიც გაჩხრიკეს. ოპოზიცია ხელისუფლებას რეპრესიებში ადანაშაულებს. Sergei Udaltsovis დევნა არის დაკვეთილი პოლიტიკური არაკანონიერი ქმედება. ეს უბრალოდ არის კანონის ფარგლებს გარეთ პოლიტიკური რეპრესიების კურსის გაგრძელება. ოპოზიციის ერთ-ერთი ლიდერის სერგეი უდალცოვის წინააღმდეგ აღძრული ახალი სისხლის სამართლის საქმე სკანდალურ დოკუმენტურ ფილმს პროტესტის ანატომია 2-ს უკავშირდება, რომლის მიხედვითაც სერგეი უდალცოვი გივით არგამაძისგან რუსეთში მასობრივი არეულობის მოსაწყობად მითითებებსა და ფულს იღებს. ფილმის ორივე გმირი ნაჩვენებ კადრებს ფალსიფიკაციას უწოდებს. პუტინის მიერ შეთხზულ პროპაგანდაზე კომენტარი ნებისმიერი ნორმალური ადამიანისთვის ღირსების შემლახველია. ეს არ არის პირველი და სავარაუდოდ არც უკანასკნელი შემთხვევა. იმის გათვალისწინებით, რომ ამ ფაქტს დიდი რეზონანსი არ მოჰყოლია, ხალხი ამ ფილმს პუტინის ჯიბის ტელევიზიების ფალსიფიკაცია დააყობს. თარგამაძის აზრით, ფილმის მიზანი რუსული ოპოზიციური მოძრაობის დისკრედიტაცია. ორივე გივი თარგამაძე და სერგეი უდალცოვიც აცხადებენ, რომ ერთმანეთს არ იცნობენ. მოლაშულების ოჯახი 12 მოლაშულის საშუალების დაწესებულებიდან ქალაქის რომელიმე საავადმყოფოში გადაყვანას ითხოვს. კონტროლის პალატის ყოფილი ხელმძღვანელის ძმის 12 მოლაშულის ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად მძიმე ედის საშუალს მეცხრე დაწესებულებაში იხდის. უფლებადამცველები მოლაშულის უკანონო პატიმრობაზე საუბრობენ და ახალ მთავრობას მისი საქმის გადახედვას თხოვენ. მშარდებულის მამის თამაზ მოლაშულის თქმით 12 მოლაშვილი პოლიტიკური პატიმარია და იგი მისი ძმის სულხან მოლაშულის არჩელის გამო დააკავეს, რომელიც სტრასბურგშია შეტანილი. ოჯახის განცხადებით 12 მოლაშვილზე ზეწოლას უშუალოდ ვანო მერაბიშვილი ახდენ და გურამ დონაძის შუამდგომლობით. სულხან მოლაშვილზე ზემოქმედებისთვის მოხდა 12 მოლაშვილის დაპატიმრება, მასთან მიდიოდა ვაჭრობა, რომ გამოიტანოს სულხანმა, იმიტომ რომ წაგებული საქმეა ეს ხელისუფლებისთვის. ჩვენი მოთხოვნა არის, რომ გადაყვანილი იქნას იგი გუდუშაურის სამოწყობოში, რათა გაუკეთდეს ოპერაცია და მომავალ ხელისუფლებას კი მოუწოდებს, რომ დაჩქარებულ რეჟიმში იქნას განხილული საქმე, ანუ გადახედილი იქნას ეს საქმე, ვინაიდან ეს არის შეკერილი საქმე. საშნელი ტკივილები აქვს მუხში. თვითონ ამბობს, რომ ციხის სამოწყობოში რომ გადამიყვანონო, აგერ ყავს ორი კაციო, რომელიც დაასახიჩირეს და ფეხზე ვეღარ დგებიანო და მაგის თანავ ოპერაციის გაკეთებას ვეჩივდა სულ არ გამიკეთონ. ავღანეთში დაღუპულ ქართველ სამხედროს ხელვაჩაურის რაიონის სოფელ თხილნარში დღეს დაკრძალავენ. მისი ცხედარი საქართველოში კვირას დამთენი ისეს ჩამოასვენეს. 23 წლის კაპრალი მინდია აბაშიძემ სოფლის ყველაზე ცხელ წერტილში ჰელმანდის პროვინციაში სამშვიდობო მისიის დროს საბრძოლო ამოცანის შესრულებას ემსხვერპლა. Abashidze საქართველოში შეერაღებულ ძალებში 2008 წლის 4 აგვისტოდან მსახურობდა ავღანეთში კი პირველად 2010 წელს დაემგზავრა. Იყო სახმელეთო ჯარების მესამე ქვეითი ბრიგადის 32 მსუბუქი ქვეითი ბატალიონის საცეცხლე ჯგუფის მეთაური. Იცხელწერტილში დაღუპული უკვე მე-18 ქართველი სამხედროა. Დაღუპულის ოჯახს სამძიმარი გამოუცხადა საქართველოს პრეზიდენტმა თავდაცვის მინისტრობის კანდიდატი ირაკლი ალასანიაკი ხელვაჩაურში ჩავიდა და ოჯახს პირადად მიუსამძიმრა. საქართველოს აღებულ კურსს არ შეიცვლის ქვეყანა ავღანეთის სამშვიდობო მისიაში მონაწილეობას განაგრძობს და ავღანეთიდან ქართული კონტინგენტის გამოსვლა მხოლოდ 2014 წლიდან სამშვიდობო მისიის დასრულების შემდეგ დაიწყება. Თავდაცვის მინისტრობის კანდიდატის შეფასებით მისიაში მონაწილეობა ის ტვირთი და ვალდებულება, რომელიც საქართველოს საერთაშორისო უსაფრთხოების უზრუნველყოფისთვის აიღო, მე შეგახსენებთ, ეს განცხადება ირაკლი ალასანიამ სოფელ თხილნარში კაპრალის პანაშვიძე გააკეთა. Well, as soon as we saw this, we saw this. Children, some people were involved. We saw this. This tweeted that Sakartvelom said that she was supposed to be Israel or Palestine. That is very wrong. Children, wrong shit. Some are not capable of shit. We have to make such a tragedy. It's going to destroy all our cities. Kagrzil debates mission. We dread that Israel debates any mission. Any citron. Or it has taught me this list is it's about the ignorance of practical that Gamusla said that she was Zalebis Afghanetidan. Sorry. Masmeri ჩვენ დავიწყებთ უკვე ზრუნვას ჩვენი ბიჭების სამშობლოში დაბრუნებას. ნატოს მთავარი მესიჯი საქართველოს ნატო საქართველოსთან მუშაობას გააგრძელებს და ქვეყანა ნატოს წევრი გახდება ხელისუფლების შეცვლის შემდეგ საქართველოს კიდევ ერთი მაღალი რანგის მოხელე ეწვია დღამით თბილისში ჩამოვიდა ნატოს გენერალური მდივნის სპეციალური წარმომადგენელი კავკასიასა და ცენტრალურ აზიაში ჯეიმს აპატურაი მოქმედ და არჩეული ხელისუფლების წარმომადგენლებს ხვდება ის ისტორიულს უწოდებს ქვეყანაში ხელისუფლების დემოკრატიული გზით გადაცემას და ამბობს რომ საქართველოს მსოფლიოს ახალგაზრდა დემოკრატიებს მარგალიტი უჩვენა. და საქართველოს კიდევ ორი მაღალი რანგის მოხელე ეწვია ევროკომისარი გაფართოებისა და ევროპული სამეზობლო პოლიტიკის საკითხებში სტეფან ფულე და ევროკავშირის საგარეო პოლიტიკის კოორდინატორის მოადგილე ჰელგა შმიდტი თბილისში დღეს ჩამოვიდნენ როგორც ევროკავშირის უმაღლესმა კომისარმა კეთრინ ეშტონმა ევროკავშირის საგარეო საქმეთა საბჭოს ყოველთვიურ კონსილიუმზე განაცხადა სტეფან ფულე და ჰელგა შმიდტი მისი სახელით შეხვედრებს გამართავენ ადგილობრივ პოლიტიკურ ლიდერებთან სამუშაო ვიზიტის სხვა დეტალები და შეხვედრა რების კონკრეტული განრიგი ჯერჯერობით უცნობია. დღეს მეორე ნახევარში კი სტეფან ფულე პრესისთვის ბრიფინგს გამართავს. ჩამორთმეული ქონების დაბრუნების თემა დღითიდღე უფრო აქტუალური ხდება ამჯერად სასამართლოს შემდეგი პროკურატურას ბიზნესმენ თიბარ ხალვაში და მისი პარტნიორები მიმართავენ. საუბარია კომპანიების არტი პრიზა ინტერნეშნალ ბილდინგ კომპანი და ლივო გრუპის კუთვნილ ქონებაზე. აღსანიშნავია რომ ამ ეტაპზე ამ კომპანიების განცხადებები იხილება ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს მიერ, თუმცა ჯერჯერობით საბოლოო გადაწყვეტილებები მიღებული არ არის. არ არის ასევე დასრულებული სისხლის სამართლის საქმეები თიბარ ხალვაშისა და მისი პარტნიორების წინააღმდეგ, რომლებიც ჯერ კიდევ 2007 წელს აღიძრა. 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნების შედეგებმა შექმნა ახალი რეალობა, რომელშიც შესაძლებელი იქნება სამართლიანი სასამართლოს პირობებში გადაიხედოს პოლიტიკურად მოტივირებული უკანონო გადაწყვეტილებები, რომელთა საფუძველზეც წარმატებულ კომპანიებს სრულად ჩამოერთვათ ქონება და აღარ მიეცათ ბიზნეს საქმიანობის გარძელების საშუალება, აცხადებენ ბიზნესმენები. ამ საკითხზე დღეს 2 საათზე ინტერპრეს ნიუსის პრესკლუბში პრესკონფერენციაა დაგეგმილი. ბიზნესმენ თიბარ ხალვაშის კუთვნილ 10 მილიონულ არად შეფასებულ სამშენებლო ტექნიკასა და არტი ჯგუფში შედიოდა 4 კომპანია. ეს არ არის ცოცხალი ორგანიზმი, რომელსაც ციხეში შეაგდებ, დააპატიმრებ, აწვალებ, ან კიდევ მოკვლავ და დამართავ, რაც ხელისუფლებამ ზოგიერთებს გაუკეთა. ის ვთქვათ, ჩემთვის ის ცოცხალი ორგანიზმი იყო, მაგრამ ეს განსხვავდება ადამიანისგან იმით, რომ ამის გაცოცხლება შეიძლება. და მოხდება არტი რემეიკი. მეორე, ამას ვერ პირობას ვდებ, რომ ის იქნება საქართველოს ერთ-ერთი მოწინავე კომპანია. ერთჩევი გამოცდილება ჩავდებ უკან იმისთვის, რომ ის აღვადგინოთ და ისევ ისეთ მოწინავე რიგებში იყოს. ეს ჩემი ცხოვრების ოცნება ნამდვილად. ცვლილებები საქართველოს სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის დებულებაში პრეზიდენტისა და მისი ოჯახის წევრების უსაფრთხოების უზრუნველყოფის ღონისძიებები ძლიერდება. შესაბამის ოპერატიულ უზრუნველყოფას მათ მუდმივ და დროებით სამუშაო და საცხოვრებელ ადგილებზე, ასევე გადაადგილების მარშრუტებსა და მონახულების ობიექტებზე. ოპერატიულ სამძებრო ღონისძიებებს პრეზიდენტის, მისი ოჯახის წევრებისა და შესაბამისი ობიექტების მიმართ შესაძლო მართლსაწინააღმდეგო ქმედებების პროფილაქტიკის, ადრეულ ეტაპებზე გამოვლენისა და დროული რეაგირების მიზნით ოპერატიული დეპარტამენტი განახორციელებს. განახორციელებს. Მისი კომპეტენცია ხდება დეპარტამენტში შესული ოპერატიული ინფორმაციის ანალიზი და სისტემატიზაცია, ოპერატიული ვითარების პროგნოზირება, დაცვითი ღონისძიებების უზრუნველსაყოფად საჭირო სხვა ოპერატიულ ღონისძიებათა განხორციელება. Ამასთან უფლებამოსილებები უფართოვდება ოპერატიულ ტექნიკურ დეპარტამენტსაც. Ბევრი მოდის ხელისუფლებაში, მაგრამ წასვლა ავიწყდება, ვის გულის ხმობდა საქართველოს პრეზიდენტი ევროპის სახალხო პარტიის კონგრესზე სიტყვით გამოსვლისას. Ჩვენ გადავდით პირველი ნაბიჯი და ამის დასაძლებლად ახლა თქვენ გვჭირდებით. Მიმართა კონგრესის მონაწილეებს პრეზიდენტმა რამდენიმე დღეში საქართველოს ახალი საპარლამენტო უმრავლესობა ეყოლება და სხვა პოლიტიკური ძალა განაგებს ქვეყნის აღმასრულებელ ხელისუფლებას. ეს ბუნებრივი პროცესია ამ დარბაზში მყოფი დელეგატებისთვის, მაგრამ არა ჩვენი რეგიონის და უშუალოდ ჩემი ქვეყნისთვის. დემოკრატიის კუთხით გადავდით მნიშვნელოვანი ნაბიჯები. Მაგრამ ვერ ვიტყვი რომ ბოლომდე დემოკრატიულები ვართ მანამ სანამ შედეგები შემდეგი არჩევნები არ ჩატარდება სანამ ორჯერ მაინც არ შეიძლება ძალაუფლება აცხადებს პრეზიდენტი democratic and european state please give a warm welcome to Mikheil Saakashvili Of course, we would have preferred the outcome of elections to be slightly. Აქ უნდა ჩვენ ვირჩევდით რომ არჩევნების შედეგები ოდნავ განსხვავებული ყოფილიყო, მაგრამ ადამიანები რომლებიც მიზნად დემოკრატიის შენებას ისახავენ, მზად უნდა იყვნენ ერთ დღეს წარმატებას მიაღწიონ. მეორე დღეს წარუმატებლობას შეეგუონ, შემდეგ კი ისევ წარმატება იზეიმონ. Ჩვენ ესე სამ მსგავსი რამ განვიცადეთ. Წარმატების მაჩვენებელია ის ფაქტი, რომ საქართველოს მთავრობის პოლიტიკური ორიენტაცია და ჩვენი ქვეყნის მომავალი წდება თავის უფალი და გამჭირვალე არჩევნების გზით და არა ძალადობით. Ამერიკის საგარეო პოლიტიკის ძირითადი მიმართულება დემოკრატიის ხელშეწყობა. Ამ თვალსაზრისით საქართველოს ჩვენთვის მნიშვნელოვანი ქვეყანა აცხადებს ყოფილი კონგრესმენი და მეცხრე არხის საერთაშორისო საბჭოს ერთ-ერთი წევრი ლი ჰამილტონი. თავის დროზე ჰამილტონი ვუდრო ვილსონის ცენტრის პრეზიდენტი და 11 სექტემბრის ტერაქტების შემსწავლელი კომისიის თანათავმჯდომარე იყო. ამჟამად იგი ინდიანას უნივერსიტეტში კონგრესის ცენტრს ხელმძღვანელობს. მეცხრე არხის ვაშინგტონის ბიუროსთვის მიცემულ ინტერვიუში ლი ჰამილტონმა დამოუკიდებელი მედიის მნიშვნელობას კიდევ ერთხელ გაუსვა ხაზი. And I'm going to arrange for you to meet Mr. 2 times in my life but a long time institutions that support democracy საქართველოს დემოკრატიისკენ ისწრაფვის დემოკრატია კი დამოუკიდებელი მედიის გარეშე არ არსებობს ამ უნიშნელოვანი საქმეში ჩემი წვლილი მეც მინდოდა შემეტანად ამიტომაც გავხდი მეცხრე არხის საერთაშორისო საბჭოს წევრი ტელეკომპანია მეცხრე არხი ჩემთვის მიუკერძოებელი ობიექტური და თავისუფალი მედიას აშუალება ხალხის ნდობის მოსაპოვებლად ამ გზას არასდროს უნდა გადაუხვიოთ თქვენს მაყურებელს მუდამ სიმართლე უთხარით და დაბალანსებული ინფორმაცია მიაწოდეთ. იყავით თვითკრიტიკულნი და ხშირად კითხეთ თავს. პირნათლად ვასრულებ ჩემს მოვალეობას. გადავცემ სრულყოფილ და ობიექტურ ინფორმაციას. კარგი ჟურნალისტი ცნობის მოყვარე და ხელისუფლებისადმი სკეპტიკურად განწყობილი უნდა იყოს. უნდა აინტერესებდეს არა მხოლოდ ის თუ რა ხდება ქვეყანაში, არამედ რატომ ხდება. მედიისა და ხელისუფლების ურთიერთობა საკმაოდ დელიკატური თემაა. რეპორტიორებს მთავრობისგან ინფორმაციის მიღება სურთ და ხელისუფლება ჟურნალისტებზე დამოკიდებული ხდება. ამდენად თქვენი ვალია ცივილიზებულნი ავაზიანი, მაგრამ ამავე დროს შეუპოვრები და პრინციპულები იყოთ. ყოველთვის უნდა გადაამოწმოთ თანამდებობის პირებისგან მიღებული ინფორმაცია. მინდა მეცხრე არხის ხელმძღვანელობასა და ჟურნალისტებს მივმართო. არასდროს დაკარგოთ ობიექტურობა. თქვით მხოლოდ სიმართლე და გადაეცით ზუსტი, ფაქტებით გამყარებული ინფორმაცია. დიდი მისია გაკისრია თქვენი ქვეყნის დემოკრატიის განვითარებაში. საქართველოში ემიგრანტები ბრუნდებიან გიორგი ლაფანაშვილი და ზაურბურგენიძე ბრუსელიდან ჩამოვიდნენ. ისინი ამბობენ, რომ ქვეყანაში პოზიტიური განწყობით დაბრუნდნენ, რადგან იმედი აქვს, რომ ახალი ხელისუფლება მათთამი სათანადო ყურადღებას გამოიჩენს. ისინი ასევე აცხადებენ, რომ საქართველოში მალე ქართველი ემიგრანტების უმეტესობა დაბრუნდება. ემიგრანტების სპეციალური ფონდის შექმნასაც გეგმავენ, რომელიც მათი განმარტებით ემიგრაციაში მყოფ საქართველოს მოქალაქეებს სამშობლოში დაბრუნებაში დაეხმარება. ჩვენ დაბრუნდით იმედიან ძალათობისაგან თავისუფალ სამშობლოში ამ დღეს ველოდი 5 წელი და 6 თვე მე მანამ არ მქონდა უფლება და საშუალება მოსულიყავი სააკაშვილის ხელისუფლების რო დაბრუნებულიყავი ამ ქვეყანაში ეხლა ქვეყანა თავისუფალია მისი რეჟიმისაგან ძალიან ემოციური საღამოა დაბრუნდით ჩვენს დედა სამშობლოში 8 წლის მერე პირველად დაბრუნდით ჩემს სამშობლოში ჩემს ქვეყანაში დაბრუნდი ერთადერთი იმედით რომ უშიშრად ვიცხოვრებ ამ ქვეყანაში და შემეძლება იმ ჩემი პროექტების განხორციელება, რაც ჩაფიქრებული ვარ და ვიქნები ჩვეულებრივი მოქალაქე ჩემი ქვეყნის. იმის გამო რომ აქ ისეთი რეჟიმი იყო, რომ მას მოუწია ამ ქვეყნიდან წასვლა, ძალიან გულდაწყვეტილები ვიყავით და ძალიან ბედნიერები ვართ, რომ 1 ოქტომბერმა ეს შანსი გააჩინა, რომ ესეთი ადამიანები თავის ქვეყანას დაუბრუნდეს. Parliamenti პირველი მოწვევის ხდომის ჩასატარებლად ემზადება, ასევე ცნობილია, რომ ახალი მოწვევის პარლამენტი მომავალი კვირის სხვა დღეებშიც იმუშავებს. Პირეს მერვე მოწვევის პარლამენტის პირველ ხდომაზე ცნობენ პარლამენტარების უფლებამოსილებას, რის შემდეგაც საკანონმდებლო ორგანოს თავმჯდომარისა და ვიცე-სპიკერების არჩევა მოხდება. ამავე დღეს აირჩევენ კომიტეტების თავმჯდომარებს და დაასახელებენ ფრაქციებს. Სხდომები კიდევ 2-3 დღის განმავლობაში ჩატარდება, რაც შეეხება კანონპროექტების მომზადებას და მის განხილვას. ეს უკვე სხვა პროცედურაა და ჯერ ამას კომიტეტებში გავლა და პირველი მოსმენისთვის მომზადება სჭირდება. Მათი განხილვა კი მომდენო სასესიო კვირას მოხდება. Შეგახსენებთ, მერვე მოწვევის პარლამენტის პირველი სხდომა კვირას დღეს პირველ საათზეა დაგეგმილი. Tbilisis განვითარების ფონდს ახალი ხელმძღვანელი ყავს დავით ავალიანი ფონდის ხელმძღვანელად თბილისის ვიცე-მერმა თანამშრომლებს დღეს წარუდგინა ავალიანის თქმით ფონდი მუშაობას ჩვეულ რეჟიმში დაარძელებს და ბადაში დასრულდება ის პროექტები რომელიც დედაქალაქის განვითარებისთვის ხორციელდება მისივე თქმით ჩვეულ რეჟიმში განაგრძობენ მუშაობას თანამშრომლებიც ფონდის ახალი ხელმძღვანელის განმარტებით შესრულდება ყველა ის დაგეგმილი პროექტი რომლებიც თბილისის უბნების რეაბილიტაციას ეხება ყველა ის მუშაობა რომელიც დაწყებული ჰქონდა ფონდს გაგრძელდება ჩვეული რეჟიმით ყველა პროექტი რომელიც დაწყებული აქვს დასრულდება და პირიქით ვთვლი რომ ფონდის მუშაობა იყო ძალიან კარგი და უნდა გაგრძელდეს იმიტომ რომ ქალაქი რო არის ლამაზი ერთ-ერთი ფონდის დამსახურებას არის მათ შორის დაგვიკვირდნენ რომ ფონდის ყველა თანამშრომელს გაგრძელდება ხელშეკრულებები და ფონდი გააგრძელებს ჩვეულ რეჟიმში მუშაობას რაზეც Mandula Tanahmar, Bola Tanam Shomelida, Siamonabit Gavagzelet, Chun Sakmianos. Jardaburdi was day that Amdeni Medre Dahmar Basit was Patimari Merce Zolatorshik, the Sashos, the Unzimes Pirobebshi, Ojahistan's Hadabitmas, Tuberculos, Yorkstam Zimeda, Dava de Bulli, Ojah Samhara, Ulisahalo, Bisamedicino, expertise, Dasmarks, Tomis Mihadit, Pateviskopna, Dahoro, Silseshi, Arshadsleba. Todd was day that in the Shonia Ramdeni Medria, it was Mjardabulis Dada honest, Anonit Ratualist in a Bulgaria, that's a Sabulabashi, Ojahma Dahmar Bistomits, Erelobit, or Sashalak Sulabis department, as a Sam Minister Satsmi Martatum Sam from the Arab. შეხმიანებია. ასეთი მძიმე ავადმყოფი მე ვეცადე აბსოლუტურად ყველაფერი გამეკეთებინა და აქედან გამომდინარე კიდევ სამხარაულის ექსპერტიზა ჩაუტარე მარტო იმის გულისთვის ვიფიქრე რომ ეს იმ მაინც გამომადგება რომ დახურულ ზონაში არ იყოს შეყვანილი და თხოვლობ მის კანონით დაშვებულ რომელიმე ღია დაწესებულებაში გადაყვანას ვერ მივახციე ბათუმში ბარცხანის დასახლებაში მილების დაზიანების შედეგად ნავთობმა ამოხეთრა მიზრამუ კაზინეთის ქუჩაზე მცხოვრები მიმოზა ცხომელიძის სახლი და ეზო ნავთობით გაიშხინთა. დაზარალებული ამბობს, რომ ღამით საშინელი გაზი სუნიებსო 6 საათის განმავლობაში არანაირი ღონისძიება არ გატარებულა. ამის გამო სახლი და ბაღი სულ ნავთობითაა დატბორილი. ცხომელიძის თქმით, 10 მეტრიანი ჭავლი ურტყავდა სახლს მძინარე ბავშვებს კი ნავთობის შხეფები ესხმეოდა. ბარცხანის დასახლებაში ბათუმის ნავთობტერმინალის მილების დაზიანების შედეგად გაჟონვის ფაქტი რამდენჯერმე დაფიქსირდა, თუმცა როგორც ბარცხანში მცხოვრები ერთ-ერთი ოჯახი აღნიშნავს, ყველაზე მეტად მილების დაზიანების შედეგად მოსახლეობა ამ შემთხვევის დროს დაზარალდა. ნავთობის მილი პორტამდე მიდის, საიდანაც გემზე იტვირთება. ადგილზე მომუშავე სამაშველო ჯგუფების წარმომადგენლები კომენტარს არ აკეთებენ. გასკდა აქ მილი და მოდიოდა ნიაღვარი. აი ამ ეგრეთ წოდებულ ღელეში მოდიოდა ნიაღვარი, პირდაპირ მიდიოდა დიდი მდინარეს ზღვაში. ეს მოხდა 8 საათის წინ. 8 საათის შემდეგ შეტყობინებები აქვს მისული ყველა უწყებას, ვისაც ხელეწიფება ამის გაკეთება და მოწესრიგება, არანაირი რეაგირება არა, ეხლა შეიღვიძენ უფროსებმა, ეხლა მოვიდნენ, არც ერთი ხელმძღვანელი არ არის, არიან უბრალოდ მუშამო სამსახურები, რომლებიც აკეთებენ ლიკვიდაციას ამის. ნახეთ, იყო კახეთქილ დაზიანებული ხო ტრუბა და იქიდან მოდიოდა ფანტანის დიდი ნაკადი ოჯახში შემომივიდა სახლში. ძალიან მომაყენა ძალიან დიდი ზარალი გამიკუჭა სახლი, ეზო, ხეხილი, ნარგავები ყველაფერი. Გაუგობრობა ამ ტელჰოსპიტალის მედპერსონალსა და საქართველოს მედიცინის პროფკავშირის პრეზიდენტ შორის ყველაფერი მას შემდეგ დაიწყო, როცა პროფკავშირის პრეზიდენტმა ჯონი ჯანაშიამ ჟურნალისტებს ინფორმაცია მიაწოდა, რომ ექიმები კლინიკის ახალი მფლობელისთვის გადაცემას და კლინიკაში არსებულ გაუსაძლის პირობებს აპროტესტებდნენ. თუმცა მოგვიანებით დაირკვა, რომ ექიმები კლინიკამდე მისასვლელი რძის ჩახერგვას აპროტესტებდნენ, სადაც მათი ვეთქმით უკანონო მშენებლობა იგეგმება და ამის გამო პაციენტებსა და კლინიკაში მომუშავე მედპერსონალს კლინიკამდე მისასვლელი რძა ფაქტობრივად აღარ ექნებათ. მოგვიანებით პროტესტს ამ ტელჰოსპიტალის აღმასრულებელი დირექტორი შეუერთდა და ჯანაში არასწორი ინფორმაციის გავრცელებაში დაადანაშაულა. ექიმმა დატოვა აქაურობა. ბევრმა წამყვანმა კლინიკამ დატოვა. გაურკვევლობის გამო და იმის გამო თუ რა მოხდებოდა არავინ არ იცოდა. დღემდე მივიღეთ აი ესეთი ნანგრევები. სადაც ავადმყოფების დენადობა მკვეთრად შემცირდა, ექიმების ხელფასი მკვეთრად დავარდა და რა მოხდება ხვალდაზე არავინ არ იცის. ჯერჯერობით არავის არაფერი არ დაუმკვებია. დღემდე მოვედით ყველა თემი ჩვენი კოლექტივი, ხელფასებსაც დროულად გვაძლევენ და არაფერი პრობლემა არ გვაქვს. ვაპროტესტებთ. ჩვენი აზრით რაღაც უკანონო მშენებლობას, რომელიც სამამწუხაროდ შემოსასვლელს გზას გვიხერგავს. არავითარი გაფიცვები აქ არ არის. ესე თქვირი. I don't know if you can see the boats are good. Ekim Zara, Gapitu, Sabotestu Axia, Unamuktes, Marshall, Satan, Mimbarta, Satan, the organizers, I don't know what happened. Abkhazeti 12 მიმდინარეობს, როგორც აფხაზეთის ტელევიზია იუწყება, ამ დროისთვის მოსავლის 50%-ია მოკრეფილი. წელს 12 შარშანდელთან შედარებით გვიან დაიწყო ყურძნის დიდ ნაწილს კომპანია აფხაზეთის წყლები და ღვინოები იბარებს. აფხაზეთში რთველის დასრულება ერთ კვირაში იდრვება, დეპარტო რესპუბლიკაში ვენახი სულ 132 ჰექტარზეა გაშენებული. Тонн гектара мы получили. Это хорошая цифра, которая дает хороший баланс как количество, так и ცხინვალის რეგიონის მიმდებარე სოფელ ქვეშის 12 ოჯახს უკვე ორ კვირაზე მეტია ელექტროენერგია არ მიეწოდება მოსახლეობის თქმით აგვისტოსა და სექტემბერში ელექტროენერგიის დავალიანება 457 ლარი მიუვიდათ რაც მათივე განცხადებით დაულუქლავი მრიცხველითაა გამოწეული ადგილობრივები ასევე ამბობენ რომ მათ უბანზე დამონტაჟებული მრიცხველის დალუქვის თხოვნით ენერგოპრო ჯორჯიას არაერთხელ მიმართეს თუმცა რეაგირება ამ დრომდე არ მომხდარა ენერგოპრო ჯორჯიაში და ქართლის ოფისის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის სპეციალისტის დია ბალახაშვილის განცხადებით მრიცხველი ლაბორატორიულ შემოწმებულია და 12 ოჯახს იმ დრომდე არ აღუდგება ელექტროენერგიის მიწოდება, ვიდრე ისინი დავალიანებას სრულად არ დაფარავენ. Შუქის გულისკენ ვიყავით დღესა და ორი თვეა გაისა გამართული არის იმ თვეში იყო 10 დღე ეხლა 15 დღე არა გვაქვს შუქი პატარა ბავშვების პატრონი ვარ და გჭირდება შუქი ჩვენი ვართ სულა 12 კომლი და 12 კომლი ამდენს როგორ დაწვამს იმასა დავალიანებას ჩვენი გენერატორი მე მგონი რომ ყველასი ხედავთ რომ დალუქულია ჩვენი არ არის დალუქული და ვინც ფულს აკრეფავს ხო ის შემოდის მაგალითად ყოველთვის აქედან ამოიწერს მას ენდობა რა ასე დღეა იმას გენერატორსა ჩვენი აზრით მრიცხელი არანაირად ზედმეტახას არ დეს თუმცა ჩვენ მოვილაპარაკეთ ამ საკითხზე და დღეს დილით ლაბორატორია იყო ანუ ჩვენი აღდგული უფი იყო მისული მოსახლეობასთან ერთად შემოწდა მრიცხელი და დაიწერება დასკვრა მისი პროგრამის ბათუმში ჭაჭის საავერი გაიხსნა ის ქალაქის მერმა ჯემალ ანენიძემ და აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ ლევან ბარშალომიძემ გახსნეს. კოშკს გარს აკრავს 4 შადრევანი თითოეულთან დამონტაჟებულია ჭაჭის ჩამოსასმელი, სადაც ჭაჭა სპეციალური სენსორული მოწყობილობის საშუალებით მოედინება. ჭაჭის კოშკის სიმაღლე მთლიანობაში 25 მეტრს შეადგენს, მთავარი გუმბათი სწორედ 25 მეტრის სიმაღლეზეა განთავსებული, ხოლო დანარჩენი 4 5 მეტრ სიმაღლეზე კოშკზე დამონტაჟებულია საათიც. ჭაჭის საავერის მშენებლობა ბათუმის მერიის ბიუჯეტიდან 810 1000 ლარის დაფინანსდა. ძალიან მნიშვნელოვანია აგრეთვე საკრუიზო ტურიზმისთვის, რადგან აქ განთავსდება ტურისტული საინფორმაციო ცენტრი, რომელიც მოემსახურება ტურისტებს და ფაქტიურად დამწყები წერტილი იქნება მათთვის ამ ქალაქში. Როცა გაცხადდა რომ ანალოგიურ პროექტს ვაკეთებდით ქალაქში ჩვენ არაერთი შეტყობინება მოგვივიდა პოსტსაბჭოური სივრციდან რომ მოქალაქეები მზად იყვნენ ჩამოსულიყვნენ ანალოგიური პროექტი დაენახათ მისი ფუნქციონირება დაენახათ და ეს გარკვეული კუთხით მიმზიდველია მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში კი პიონერ ფილმის ხელმძღვანელის გრიგოლ ჩიგოგიძის საიუბილეო საღამო გაიმართა მისი დაბადებიდან 70, ხოლო სტუდია პიონერ ფილმში მისვლიდან 60 წელი აღინიშნა. მოსწავლეების მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაზე წარმოდგენილი იყო რეჟისორის მოღვაწეობის ამსახველი ფოტოები, ასევე უჩვენეს მასზე გადაღებული დოკუმენტური ფილმიც. ბედნიერება რომ დღეს ახავარ სასახლეში სადაც ფეხი ავიტკი, სადაც ამდენი გავატარე და სადაც ამდენი კარგი ბავში გაიზარდა. დიდი მადლობა ყველას და მიხარია რომ ყველანი ერთად ვართ 60 წელი მუშაობ სასახლეში. 60 წელი რაც სასახლეში დავდივარ, ჯერ ვიყავი მოსწავლე და შემდეგ მოსწავლე ეხლა ვარ სტუდიის ხელმძღვანელი, რომელსაც ძალიან საამაყო სახელი ჰქვია, პიონერი ფილმი. მე მინდა პირველში მათო გრიშა ჩიგობიდეს ეულოსო იუბილეს 70 წლის გახდა განთქმული ლეგენდარული პიონერი ფილმის ხელმძღვანელი ბრძანდება და კეთილშობილეს ადამიანი და მისი შრომა ასეთივე კეთილშობილია, იმიტომ ამ ხნის განმავლობაში 60 წელია პრაქტიკა სამყაროს. დღეს არის გრიშავის იუბილე და გვინდა სიურპრიზი მოგვაწყა. დღეს მოვიწყეთ ჩვენ მას გამოფენა და იქნება ფილმების ჩვენება საღამოზე. ამით მედროვებით დამშვიდობებით ზუსტად 2 საათიდან სტუდიაში ჩემი კოლეგა სოსო კაციტაძე იმუშავებს, ჩვენ ერთმანეთს საღამოს 6 საათიან დამშვიდობაში შევხვდებით.